გესალმებით ხალხო, გამარჯობათ, როგორ ხართ? მე ვარ ლერი, გიბმდებთ მერგი ვიდეოთი. ეს ვიდეო არ იქნება, მე აქ მოგიყვებით ერთ ამბავს. ანუ მეგობრებო, თეა ბრეინროტში ვიყავი რა. გადავწყვიტ რომ მეთამაშო და უცბო ჩემს გვერდზე ვიღაცას ბაზა ქონდა გახსნილი ლავაკა სატურნები, ანუ მაგარი რაღაცები ყავდა რა. როგორც უბრალოდ ნუბს ყავს ეგეთ მაგარი რაღაცები და როგორც სწორ რილექსავს. აი ეგეთი მაგარი რაღაცები ყავდა მეგობრებო და თან ბაზა ქონდა ღია და მეთქი მოპარავ და მოპარე 75 მილიონიანი ლავაკა სატურნიტა. თან იასამისფერის იყო რა. ხო და მაგრამ ზოგჯერ მეგობრებო ეგ ვიდეო იბაგება. ანუ რაო იმა ფორო ბრო რაო. მაგდენი ინგლისურიც არ ვიცი. მოვკვდი ბიჭო. ამ თამაში მე ერთხელაც არ მომკვდარ და ეხა მოვკვდი. და ესეთი ბაგი არის მეგობრებო, ანუ როცა შევდივარ მიქრება რა. ეგრე დამემართა ლოს ტრალეტო აღარ იყო. 20 მილიონიანი ვარდისფერ აი ამ ტრალალერო ტრალალაზე დამემართა ეგრე რა. შენს მეორე აკაუნტში მაჩუქა ერთ ჩემმა გამომწერმა თუ ვიღაცა, ჩემი გამომწერი იყო ესეთი ტრალალელო მაჩუქა ვარდისფერი და მეთქი მოდი ჩემს მეორე აკაუნტი მყონდა თავი დამატებული მეგობრებო. მეთქი ავიღებ წავიყვან თქო და გამიქრა. ეგრე დამემართა ლავაკაძეც, ჩვეულებრივ ლავაკაძე დაიმოძა მაგას ვიდეოც ვიდეთ, მაგაზე ვიდეოც მეძე და უოჭველი გადავიდეთ თუ ყურეთ ძალიან მაგარი ვიდეო და ძალიან ბევრი ემოციები არის და ძალიან ბევრი ნახვა აქვს. 100 ნახვა აქვს თუ არ ვცდები და 7 ლაიკი თუ რაღაცა აქვს. მოდი აქ და ის მივაკლოთ ამ წამში და ხო და მაგ ეხა მე მაქვს 75 მილიონიანი და იმედი მაქვს რომ ესე არ გაბაგავს და როცა თავი ჩემი დაცული მეგონება, აი ეგრევე მაშინვე დავიწყებ. პირველად ეგრევე მეგობრებო დავიწყებ ჩემი კონტენტს რა. ანუ თუ გამიქრება 75 მილიონიანი და თავს დაცულად ვიჯებ რომ ვინმე არ მომპარავს, არ ვიცი თავი როგორ დავიცვო და ეს შეიძლება ძალიან ხშირადაც არ წავალ რა. და ეგ ლავაკა, ანუ მე ხა სიკრეტებს და ბრეინროტ ქოთეს რა თქმა უნდა შეგროვება მინდა, იმიტომ რომ მეც მინდა მაგარი ბაზა მქონდეს, როგორც უბრალოდ ნუბს აქვს რილექსავს, კიდევ მესამე იუთუბერის სახელი არ ვიცი და აი ასე შემდეგ. და მაგალითად მაგრამ თუ კოკოფანტო ელეფანტო მეყველება, არ ვიცი რა ვქნა ეხა მე ვის მივცეს ჩემი ბრეინროტები ესე მეგობრებო ვის გავატანო რომ ანუ არ მოპარო მაგალითად ჩემი გაბრიელს ვერ გავატან, იმიტომ რომ მაგას სულ პარავენ და რებირთის აქვს ძალიან ცოტა. ანუ ბრეინროტს აჩუქებ და სხვა გარვის ბაზა ეხსნება და მაინც ჩემი დასაცველია და რა აზრი აქვს. მაგრამ ერთი მეგობარი არის ალრი ქვია, მაგი ჩვენ ვიდეოში იყო და შეიძლება მაგას მივცე რა, არ ვიცი. შესაძლებელია შესაძლებელია რომ ანდრის მივცე და ახლა მეგობრებო ანდრის მე მივწერი რომ ხმოვანი გავხსნი რომ 75 მილიონიანი ლავაკა სატურნიტა მოვიპარე მეთქი და ქოქოფანტო ელეფანტოში გაგიცლი მეთქი. ხო და ეხა არ ვიცი პასუხს ველოდები რა. აუ ამას ვისვენ. და მეგობრებო აი ამის თქმა მინდოდა დღევანდელ ვიდეოში და იმედია ეს ვიდეო მოგეწონათ და ლაიქებს გამოეცით. არხს და იმედია ეს ვიდეო მოგეწონებათ, გამოიწერთ არხს, გააქტიურებთ წარწერილებს, ესეთი პატარა ამბავი მოგიყავით რა. ხო და მეგობრებო სანამ დაგემშვიდობებით, უნდა იცოდეთ ერთი რაღაც ამბავი. ის რომ ანუ ეს არხი მეგობრებო რაც მაქვს, ჩემს შესახებ არაფერი არ იცით და შემდეგ ვიდეოში თან ვითამაშებთ და თან მოგეყვებით ჩემს შეხებ. და ეხლა კი ნახვამდის.